დღეს არის მეოთხე დღე, რაც სოკოს პარკების მეორე ეტაპი დაიწყო, რომელიც არის უკვე წესი და რიგით სოკოს გამოტანის პროცესი. პირველი ეტაპი, როგორც იცით, ინკუბაციის პერიოდია და სიბნელეში უნდა ყოფილიყო, მეორე ეტაპი უკვე სინათლეში და ტენიანობა 90, ტემპერატურა 18-19 და წესით და რიგით მეოთხე დღეს უკვე უნდა დაიწყოს გამოტანა. მოდი ვნახოთ რა ხდება ჩვენთან, რა ხდება ჩვენ თავს. შევამოწმოთ. ტენიანობა 99, ნუ დილაა, რა თქმა უნდა და შეიძლება ესეც იყოს, 19 გრადუსი ტემპერატურა. მოდი შევიდეთ და ვნახოთ კალმახა სოკო რას შვება. ხო. აი ესე მაქვს ჩამოკიდებული, ვინც არ იცის, აქ მაქვს კიდე ტენიანობის და ტემპერატურის საზომი. კონდიციონერი მუშაობს. ასე ჩავუყვეთ. ჯერჯერობით არ ჩანს. უი, ნახეთ ხალხო, პირველი შედეგი. უი, აი ეგაც არის. პაჭეჭუნა. რა მაგარია. აი ეს მერე გაიზრდება, დიდი გახდება. ძალიან მაგარია. აი ეგაც რაღაცა იწყება. ვაუ. მე მგონი სოკო მექნება. ნუ ჯერჯერობით სხვა პარკებს აქეთა მხრიდან არ ჩანს, აი იქიდანაც გამოდის რაღაცა. ვაუ. ძალიან მაგარია. ხალხო, მე მგონი რაღაცა იქნება. აუცილებლად გამომიწერეთ, დამაფოლოვეთ, დაალაიკეთ ვიდეო და დანარჩენ შედეგებსაც განახებთ რა იქნება და როგორ იქნება.